მოგესალმებით. ჩვენ ახლა ვიმყოფებით სტუდია გუთანში, აი ამ პატარა ოთახში კეთდება კინოპროექტი საქართველოს ხერხემალი. აქ მონტაჟდება ის ფილმები, რომელიც ჩვენი მოსწავლე ახალგაზრდობისთვის საგანგებოდ კეთდება. რაღაცნაირად ისტორიული დღეა დღეს ჩვენთვის. მოგეხსენებათ, რომ ეს პროექტი, ამ პროექტის ერთადერთი ძირითადი ძალა, ერთადერთი ძირითადი ასე ვთქვათ, ძლიერება მდგომარეობს იმაში, რომ ამ პროექტში ჩართული არიან, ესე იგი, საქართველოს ის ქართველი ხალხი, ის მოსახლეობა, ის მოსწავლე ახალგაზრდობები, პედაგოგები, დირექტორები, რომელთაც ქართულად უძგერთ გული და რომელთაც უნდათ, რომ ჩვენი მომავალი თაობა იყვნენ მეტად მართლმადიდებლები, მეტად ქართველები, მეტად ეროვნულები და ჩვენი წილი საქმე გავაკეთოთ ჩვენი საქართველოსთვის, ჩვენი სამშობლოსთვის. ახლა ისტორიული დღე იმით არის, რომ მოგეხსენებათ, რომ ამ პროექტში, ესე იგი, შემოწირულობით არსებობს ჩვენი პროექტი, ჩვენ მესამე და მეოთხე ფილმი უკვე თქვენი შემოწირულობებით გავაკეთეთ და დღეს ერთი განსაკუთრებული დღეა. დედოფლის წყაროს ერთ-ერთი სკოლის მოსწავლეებმა სიმბოლურად ასეთი ლამაზი შესაწირი საჩუქარი გამოგვიგზავნეს. აი ასეთი ლამაზი ყულავა გააკეთეს ბავშვებმა. ზედ აწერია შესაწირი ფილმს „დედა ეკლესია“. აი ასეთი ლამაზი კახელი პაპა არის, რომელსაც ჰიდია ესეთი ლამაზი ხურჯინი, სადაც არის ბავშვების შემოწირულობი თანხა. ეხლა ჩვენ ამას სიმბოლურად ლამაზად თქვენს თვალწინ, ასე ვთქვათ, გავხსნით და შემდგომ ეს ნივთი დარჩება ჩვენი სტუდიის ერთ-ერთი ლამაზი რელიქვია, ჩვენი პროექტის ერთ-ერთი ლამაზი რელიქვია. შევეცდები ისე გავუტეხო, რომ ადვილად გავამთელოთ მერე და აი ეს ჩაქუჩია ეხლა დავცხობ ამ ჩავთებში და მგონი აი ამ ადგილას ჯობია რომ გავტეხოთ. არა, მოდი ამ ადგილას რომ ის შევინარჩუნოთ მე ყულავა. ვაიმე. ხო, კარგია. ცუდად არ გავტეხე, ეს დაწებდება ლამაზად. მე აი ასე. ხო, საინტერესო რა არის ახლა ამ მოსწავლეებმა? ერთი ხო თვითონ ესე იგი დასხნენ ამ კლასმა და უყურეს ამ ფილმს. შემდგომ ამისა ეს ფილმი წაიღეს გამგეობაში, სადაც ხელმძღვანელებს, ესე იგი რაიონის ხელმძღვანელებს ანახეს ეს ფილმი და ეს შესაწირი ამითაც გაამდიდრეს. და კალბატონმა, თვითონ დირექტორმა ამ სკოლისა, ესე რუდუნებით, მოწიწებით გადმოგცა ეს, ასე ვთქვათ, შესაწირი ჩვენ. ეხლა ჩვენ დავთვლით ამას, აი ბადრი, მოდი დავთვლით და გაცნობებთ რამდენი არის შესაწირი. სიმბოლურად ძალიან ლამაზი იქნება. აი ეს პაპა გადარჩა რაც თავარია, შემდგომ რო შეწებდება ასე ლამაზად დარჩება ისტორიას. აი რამდენი შესაწირი მოუგროვებიათ ბავშვებს. ესე იგი, დავთვალოთ ქაღალდის ფული. 50 ლარი, 70, 90, 100, 120, 120, 140, 150, 160 ლარი არის მარტო ქაღალდის ფული. ქაღალდის თანხა გამოვიდა 160 ლარი, ორლარიანები გამოვიდა 18 ლარი, 9 ლარი, ლარიანები 13 ლარი, 13 ლარი, 50 თეთრიანები 14 ლარი და 7 ლარი. ეს უკვე არის 6 ლარი, უდები და 3 ლარი და 70 თეთრი. ჯამში შემოძვირფასებო არის 207 ლარი და 70 თეთრი. აი ეხლა ესე ლამაზად ეს დავასრულოთ ეს გადაღება. როგორც გითხარით, ეს ძვირფასად შეიკრება ისევე ეს ყულავა და ჩვენ სტუდიაში დარჩება როგორც უძვირფასესი, ერთ-ერთი ჩვენი ყველაზე უძვირფასესი რელიქვია. ღმერთმა შეგიწიროთ, შემოძვირფასებო და ჩვენი ძალიან აი ცრემლების დონემდე გამამხნევებელია ეს ყველაფერი და
შევეცდებით რომ უფრო მეტი გულის ყურით და მეტი გულმოდგინეობით შევასრულოთ პატრიარქის კურთხევა და მერთის მიერ დავალებული ჩვენი სამსახური თქვენთვის და ყველა ქართველი მოსწავლისთვის. დიდი მადლობა, შეგიწირათ უფალმა.